გდანი საფქრო ბილეში აი როგორ გითხარ ეს იყო ჩვეულებრივი კონცლაგერი ეს არ იყო საპატიმრო ყოველ დღე ყოველ ღამე მიდიოდა ადამიანების წამება ეს ხმები ჩვენს გვესმოდა ჩვენს გავყავდით ღამე და რა ვიცი ადამიანის ღირებულება იყო ნული საერთოდ არაფრად არ მიაჩნდა ნებისმიერი ადამიანის და ეს სტატისტიკაც არსებობდა ოფიციალური როდესაც პატიმრების სიკვდილიანობის საქართველოს მე მგონი იყო ერთ-ერთ წამყვან იბეთო არა მხოლოდ სიკვდილიანობით არამედ პატიმართა რაოდენობით პატიმართა რაოდენობით ციხეები გადასებული იყო ხა ორთაჭალის ციხეში რაც მოხდა იმ ეგრეთ წოდებული ბუნტის დროს რამდენი ადამიანი დაიხოცა მე მახსოვს ის კადრები როდესაც პატიმრები მშობლები იყვნენ გარეთ და შეძახილები იყო პატიმრის სახელს მიმართავდნენ იქიდან მოკლეს აი ესეთ შეძახილები იყო ორივე მხრიდან რომ ზოგი ცოცხალი იყო ზოგი ზანდი დიდი უბედურება გაიარა ჩვენ ხალხმა და ამ მართულ ეხლა მთელი უბედურება ის არის რომ დღეს კიდევ ცდილობენ ხელისუფლებაში მობრუნებას ახალი დანაპირებით იმით რომ იგივეს გააგრძელებენ და გივით არ გამაძის განცხადებაც იყო და ნაციონალური მოძრაობის უამრავი ადამიანის რომელიც იგივე დაპირებას იძლევა რომ ჩვენ დავიწყებთ იმ გზას გააგრძელებენ რასაც აკეთებენ